დღეს 24 თებერვალია. 2025 წლის 24 თებერვალი, ზუსტად 3 წლის წინ რუსეთის პრეზიდენტ შლეგი ვლადიმირ პუტინის ბრძანებით დაიწყო ეგრეთ წოდებული რუსული აღქმით გაგებით ინტერპრეტაციით ეგრეთ წოდებული SVO, ანუ სპეციალური სამხედრო ოპერაცია და რუსეთი თავს დაესხა დამოუკიდებელ უკრაინას. დასავლელი ლიდერები უკლებლივ ყველანი მეთქი ასე ვიტყვი, მაგრამ ასე არ არის მთლად, მოკლედ ბევრნი ამბობდნენ, ურჩევდნენ პრეზიდენტ ზელენსკის, რომ მას მალევე დაეტოვებინა კიევი. დასავლელი ლიდერები და სპეცსამსახურები და ხელისუფლებათა წარმომადგენლები, ხელისუფლებები ამბობდნენ, რომ კიევი 3, 4, 5, 6 მაქსიმუმ 7 დღეში დაეცემოდა. გახსოვთ ალბათ პრეზიდენტი ზელენსკი კიევის ცენტრში გამოსული თავის თანაგუნდელებთან ერთად, როცა ის ამბობს, რომ არასდიდებით არ დატოვებს კიევს, არასდიდებით არ დატოვებს უკრაინას და პროგნოზი, რომ 7 დღეში დაეცემოდა კიევი, არათუ არ გამართლდა, არამედ პირიქით 7 დღეში კი არა, 700 დღეში კი არა, პრაქტიკულად შეგვიძლია გავამრავლოთ 365 3-ზე და მართლა გავამრავლებ 9 და 10, 1095 დღეა კიევი და კიევი კი არა, მთელი უკრაინა დგას. მე მესმის, რომ უკრაინამ დაკარგა მეტი ტერიტორია, ვიდრე ომამდე ჰქონდა დაკარგული, თუმცა მეორეს მხრივ უკრაინამ შეაღწია რუსეთის სიღრმეშიც კი და რაც დაკარგა, დაახლოებით იმდენი ოდნავ ნაკლები გაკონტროლებული აქვს, აკონტროლებს ის ოდნავ კი არა, ნაკლები აკონტროლებს ის კურსკის ოლქში. რას ადასტურებს კურსკი, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, სხვა დროს უფრო ზუსტი რომ ვიყო, გვექნება ჩვენ ვიდეობლოგი, მანამდე კი ვისაუბროთ რეალურად ოკუპაციის მცდელობა რუსეთის მხრიდან უკრაინისა, რას ემსახურებოდა, რა უნდოდა რუსეთს. ბევრი იტყვის, რასაკვირველია, რომ უნდოდა დონბასის რეგიონი. უნდოდა დონბასის რეგიონი პლუს დამატებით ზაპოროჟიე და დამატებით ხერსონი და აი ამით პუტინი დაიკმაყოფილებს იმ მადას, ამოიყორავს მუცელს და ამით გაჩერდება. რასაკვირველია ეს ტყუილია. პუტინს იმთავითვე იყო გაცხადებული, რომ უნდოდა მთელი უკრაინა და ამას აკი არც მალავდა კიდეს, როდესაც საუბრობდა ამ ხსენებული SVO სპეციალნაია ვაიენნაია ოპერაციას თავდაპირველ ან ძირეულ მიზნებზე. ძირეული მიზნები კი გაგახსენებთ ბევრს, შემოვავიწყდება ხოლმე, იყო პირველი უკრაინის სრული დენაციფიკაცია. რას ნიშნავს დენაციფიკაცია? ანუ უკრაინის ხელისუფლების სათავეში უნდა მოსულიყო იმგვარი პირი, იმგვარ პირთა ჯგუფი, რომელიც არ ისაუბრებდა უკრაინის დამოუკიდებლობა, თავისუფლება, სუვერენიტეტ, თვითმყოფადობაზე და ისინი მეტად და მეტად დაახლოებდნენ უკრაინას რუსეთთან. აი, იანუკოვიჩი კი არა, 2-ჯერ, 7-ჯერ, 17-ჯერ იანუკოვიჩი მე-18 ხარისხში უნდა ყოფილიყო კიევის სათავეში, რომ რუსეთის პუტინის მადა დაკმაყოფილებულიყო, მისი მუცელი ამოყორილიყო, მეთქი ასე ხატოვნად ვიტყვი. მეორე მიზანი, რაც გაცხადებულია, ეს არის უკრაინა არ უნდა შევიდეს ნატოშიო. ჯერ ერთი უკრაინა ნატოსკენ კი მიდიოდა, მაგრამ უკრაინა ნატოში ვერ შედიოდა მსგავსად საქართველოს, იმიტომ რომ 2008 წლის ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებათა იმპლემენტაცია როგორც ასეთი ვერ ხდებოდა უპირველეს ყოვლისა ევროპის და ზოგადად დასავლეთის თავშეკავებულობისა და გამო. ანუ ჩვენ კი დაგვპირდნერ ფურცელზე, რომ თქვენ იქნებით ნატოს წევრებიო, მაგრამ მიზეზთა გამო, იმის გამო, რომ რუსეთს ჰქონდა ირიბი ან ფარული, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ვეტო,
ჩვენ და უკრაინას არ გვაწევრიანებდნენ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში მიუხედავად იმისა, რომ ფურცელზე ეს დღესაც არსებობს, ანუ ახლაც არსებობს ფურცელზე დადასტურებული, რომ ჩვენ ოდესმე გავხდებით ალიანსის, ჩვენ და უკრაინა ოდესმე გავხდებით ალიანსის წევრები. აქედან გამომდინარე, პირდაპირ მნიშვნელობით ყურიდან მოთრეული საბაბი, მისესიც არა, იყო პუტინის ეს განცხადება იმის თაობაზე, რომ ჩვენ ამით ვეწინააღმდეგებით, ისინი ამით ეწინააღმდეგებიან ნატოში ინტეგრაციას უკრაინისა, იმიტომ რომ უკრაინა ნატოში ვერ მიდიოდა, ვერ დგებოდა, იმპლემენტაცია ვერ ხდებოდა ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებებისა. და თუ მაინც და მაინც ნატოზე უნდა გავაგრძელოთ, ნახეთ, ომის დაწყებიდან დღემდე, ანუ 3 წლის განმავლობაში რუსეთმა მიიღო ამ მიმართებით გაცილებით უარესი შედეგი, ვიდრე ჰქონდა 2022 წლამდე, კერძოდ გულისხმობ ნატოსთან საერთო საზღვარს ფინეთის ნატოში გაწევრიანების გათვალისწინებით. ანუ 1300 კილომეტრიანი საზღვარი მიიღო, საერთო სახმელეთო საზღვარი მიიღო ფინეთთან საზღვრის სახით რუსეთმა ნატოში ფინეთის გაწევრიანებით. აქედან გამომდინარე ეს ყურიდან მოთრეული მიზეზი, ანუ საბაბი, ანუ პრიჩინა, თუ გნება ესე ვიტყვი, იყო ყურიდან მოთრეული. რაც საკვირველია. უკრაინის ნატოში გაწევრიანება კი არ, ნატოში გაწევრიანებას კი არ ეწინააღმდეგებოდა რუსეთი. არამედ მას სურდა და სურს, რომ აღადგინოს კონტროლი მთლიანად საბჭოთა კავშირზე და უკრაინა ამ თვალსაზრისით არის ძალიან მსუხე, მაგრამ ყველაზე ნოყიერი ლუკმა, იმიტომ რომ უკრაინის დამარცხების გათვალისწინებით და შემთხვევაში რუსეთი ხდებოდა და ხდება ერთს და მთავარს. დაპყრობილია უკრაინა, მიცუქცქებულნი არიან სხვა რესპუბლიკები ყოფილი საბჭოთა კავშირისა მოსკოვთან, დედის, ანუ რუსეთის ძუძუსთან, მეთქი ასე ვიტყვი, ბრჭყალებში და საკვირველი ისინი ბრუნდებიან წიაღში და საქართველო ისიც თქვენ რომ ბრუნდება ყოველგვარი წინააღმდეგობის ომს შეგდებულად არ ხმარობ წინააღმდეგობის გაწევის გარეშე გამოისობით რუსეთის აგენტი ბიზინა ივანიშვილის პოლიტიკისა კონფორმისტული, კომპრომისული, ბოდიშვიხდი ამ სიტყვაზე შემეტენე პოლიტიკის გამოისობით, მაგრამ დღევანდელი ვიდეობლოგი, დღევანდელი სწორი აზროვნება არ ეხება, ან ნაკლებად ეხება საქართველოს, დღევანდელი ვიდეობლოგი ეხება პრეზიდენტ ზელენსკისაც სამაგიეროდ, რომელიც აღმოჩნდა მთავარი პერსონა, ვინც წინააღმდეგობა გაუწია სწორედ ამ მზაკვრულ ჩანაფიქს. პრეზიდენტმა ზელენსკიმ თქვა, რომ მე ვიცავ უკრაინას, მე ვიცავ კიევს, მე ვიცავ კონკრეტულ მის ქალაქებს, ბუჩას, რომელშიც თქვენ ასეთი სასტიკეები ჩაიდინეთ, ირპენს, გოსტომილს, ხარკივს, სუმს, ხერსონს, მარიუპოლს, მელიტოპოლს, სხვადასხვა ქალაქებს, მაგრამ პირველ ყოვლისა რასაკვირველია მე ვიცავ უკრაინას, რომელიც გინდათ რომ შეათრიოთ ამ ახალ კონგლომერატში, ცხადია საბჭოთა კავშირს არ დაარქმევს პუტინი, მაგრამ ახალ საბჭოთა კავშირის ტიპის სახელმწიფოში და ჩვენ ამით ვიცავთ არა მარტო ყაზახეთს, საქართველოს, სომხეთს, აზერბაიჯანს, მოლდოვას, უზბეკეთს თუ ბელარუსს, არამედ ვიცავთ გაგიკვირდებათ და აღმოსავლეთ ევროპასაც, რომლის ცალკეულ სახელმწიფოებსაც ესე პირდაპირ ახალი ტიპის საბჭოთა კავშირში ასაკვირველია პუტინი ვერ შეათრებს, თუმცა შექმნის ვარშავის ხელშეკრულების მსგავს როგორიღაც ერთობას, გაერთიანებას, ალიანსს, რაც გნებავთვის დაარქვით და ამით დაუპირისპირდება ეგრეთ წოდებულ ნატოს ბლოკს, მით უფრო შექმნის თუ გაუვა უკრაინაში, გაუვიდოდა უკრაინაში. აქედან გამომდინარე, აი ახლაც რომ რაღაც მშვიდობაზე მიდის ლაპარაკი, რომელიც ასაკვირველია უსამართლო იქნება იმის გათვალისწინებით, რომ უკრაინა მის საერთაშორისო საზღვრებში ხილების ჩათვლით ვერ იქნება აღდგენილი, ასე კიევი ვერ გააკონტროლებს ყირიმს, დონბასს, ზაპოროჟიეს, ხერსონს, ან გააკონტროლებს მხოლოდ ნაწილს ამ ორი უკანასკნელი რეგიონისა. ამაზე როცა მიდის ლაპარაკი, ესეც რასაკვირველია უსამართლო ამბავია, ხო? რუსეთს სჭირდება აზოვის ზღვის პერიმეტრის დაკავება, ამოსუნთქვა, მოძლიერება, რომ უკვე შემდგომ შეუტიოს უკრაინას, უკრაინის ცენტრს, ესე ვიტყვი, დედაქალაქს, იქ მოახდინოს ჩამოშლა მთლიანად უკრაინის ხელისუფლებისა და საკუთარი მომხრე, რომელიმე ახალი იანუკოვიჩი მე-17 ხარისხში პირის მოყვანა, რათა მან მსგავსად ლუკაშენკოსი დაიწყოს გაფორმება ახალი სამეკავშირეო ხელშეკრულებისა მოსკოვთან, ანუ იმპერიის
დედაქალაქთან. აი, ზელენსკი რატომ არის გმირი? რომ ამას შესანიშნავად მიხვდა ეს იდენტობით არაპოლიტიკოსი კაცი და მან წინააღმდეგობა გაუწია პირველ დღეებში 24 თებერვალს, 25-ში, 26-ში, 27-ში, 28-ში, მარტის დასაწყისში, მარტის 15-ში და ასე შემდეგ რა წისქვილის თქვა არ დატრიალდა უკრაინის თავს. ჩვენ გვახსოვს საშინელება მაგალითად ბუჩაში, ჩვენ უკვე შემდგომ პერიოდში გვახსოვს მარიუპოლის, არ ვიცი, ისტორიის სახელმძღვანელოებში რო ჩაიწერება ისეთი აზოვსტალის ისეთი დაცვა აზოვის ბატალიონის ბიჭების მიერ, ამავდროულად გვახსოვს ესეთი სამხედრო კაცი მაციევსკი, რომელიც ბოლო ღერს სიგარეტს მოუკიდებს და ითქმის, რომ ეგრეთ წოდებულ ბოლო ნაფას დაარტყავს, რომ სლავა უკრაინიო და მას დახვრეტენ. ჩვენ გვახსოვს კუნძულ ზმეინიდან შეთვლილი რუსკი ვაიენდი კარაბლ იდი და ის სამიასო, ამიტომ რომელსაც ახლა არ გავიმეორებ, ვთხრილობ რა რომ YouTube-მა რაღაც რეგულაციები არ ჩართოს. ჩვენ გვახსოვს უკვე შემდგომ კრეისერი მოსკვა, რომელიც ჩაძირეს, რომელსაც დაარტყეს უკრაინელებმა, ასევე დამსხრეული ყირიმის ხიდი, რა არ გვახსოვს, მაგრამ ამავდროულად გვახსოვს 6-7-8 მილიონი დევნილი, რომელიც რომელთა დიდი ნაწილის წავიდა ევროპის კონტინენტზე და ახლაც იქ იმყოფება. ხო და რა უნდა რუსეთს მეთქი ამას ვამბობდი, ჩამოშლა ამ ფრონტისა ჯარისკაცებმა, რომ ხელი ჩაიქნიონ მეომრებმა, რომ ჩაიქნიონ ხელი უკრაინაზე და თქვან, რომ ოკეი, ჩვენ აღარ ვიცავთ ამ უკრაინას, ჩვენ მივდივართ უკრაინის ფარგლებს გარეთ, ვეცლებით უკრაინას, რომ მერე რუსეთმა ჩაასახლოს ათობით, ასობით, 1000 სიმბირელიან, რომელიმე მისი სხვა რეგიონის წარმომადგენელი მოქალაქე ამ შედარებით თბილ უკრაინაში, მის სამხრეთ ნაწილში და კიდევ ერთხელ გაამყაროს საკუთარი ყოფნა, ოკუპაცია ამითაც და დანარჩენ უკრაინაში კი დატოვოს უხეშად 18-20 მილიონი შეგუებული მოქალაქე, მარცხთან შეგუებული მოქალაქე, რომელსაც პრეზიდენტი ზელენსკი აღარ წყავს, ლიდერად ყავს რომელიმე ესეთი რბილი ლიდერი, რომელიც მუდმივად დიალოგზე ლაპარაკობს და მერე კი ამ მოქალაქეებმა, 18-მა, 15-მა, 20 მილიონმა მოიყვანოს რომელიმე იანუკოვიჩი კვადრატში თუ მესამე ხარისხში თუ მეშვიდე ხარისხში და ამ ყველაფერში თუ ვერ ხედავს შეერთებული შტატების ლიდერი დღევანდელი ან თეთრი სახლის ადმინისტრაცია, ეს ჩვენი პრობლემა არ არის, ეს არ არის უკრაინელი ხალხის ან ისტორიის კეთილ-ნამდვილ ნათელ მხარეს მდგომთა პრობლემა, ეს შეერთებული შტატების პრობლემა. ამით კი ესე ვიტყვი, რომელმაც კარგით თუ გნებავთ ვიტყვით გაწირა კი შეერთებულმა შტატებმა, თუ გაწირა ესეც შეერთებული შტატების პრობლემაა, მაგრამ აქვე უნდა დავარწმუნო მოსახლეობის ან იმედო მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომ უკრაინა არც ერთ იმგვარ ხელშეკრულებას არ მოაწერს ხელს, რომელიც მისი სახელმწიფოსთვის იქნება საზიანო, რაც არ უნდა ვაშინგტონიდან, პოტომაკ ის სანაპიროებიდან ისმოდეს შეძახილი თუ მოწოდება იმის თაობაზე, რომ უკრაინამ უნდა დათმოს მათ შორის მაგალითად რუსეთის მაგალითად კი არა სტრატეგიული საკითხები დათმოს რუსეთის სასარგებლოდ, არ ვიცი რაღაც კაეროს რეზოლუცია, ტრამპი არბილებს ტონს, ტრამპი აკრიტიკებს პრეზიდენტ ზელენსკის, აკი დიქტატორიც უწოდა მას, თუმცა შეერთებულ შტატებში დიდი წინააღმდეგობა შეხვდა, რომ იცოდეთ და ყველა ვიცით ტრამპს ამის გამო რას აჩერებს უკრაინა კიდევ ერთხელ დავსვათ ეს კითხვა ახალი იმპერიის ჩამოყალიბებას ამ დიდ ტერიტორიაზე, ეს ხომ რუსეთის შრეგი ლიდერის პუტინის ოცნებაა, გახმიანებული ჯერ კიდევ 2007 წელს ერთგვარად, როცა მან მიუნხენის საერთაშორისო უსაფრთხოების კონფერენციაზე თქვა, რომ ყველაზე დიდი გეოსტრატეგიული კატასტროფა მე-20 საუკუნისა იყო საბჭოთა კავშირის დაშლა დანგრევაო, რითიც ერთგვარად ჩვენ გვიბიძგებს ფიქრისაკენ, და თვითონაც ასე ფიქრობს ცხადია, რომ მას სურს რეინკარნაცია საბჭოთა კავშირის, რაც ცხადია არ გამოუვა, მაგრამ ყველაზე მსუხელუკმა კი იქნებოდა და იქნება რასაკვირველია უკრაინა მისი დამარცხების შემთხვევაში, ეს ბარემ რომ თქვათ აღადგენენ თუ არა საბჭოთა კავშირის, ეხა ოპტიმისტები
მეც მათ შორის ვიტყვით, რომ საბჭოთა კავშირის ნაირი სახელმწიფოს, მაგვარი სახელმწიფოს აღდგენა პრაქტიკულად შეუძლებელია. პუტინი ვერც მოასწრებს, იმიტომ რომ ხვალ არა ზეგ არა მაზეგ არა ორ პირობით კვირაში ჩაძაღლდება, მაგრამ რასაკვირველია ეს თეორიაც იმის თაობაზე, რომ პუტინის ადგილს მისი ჩაძაღლების შემდეგ დაიკავებს რომელიმე გიჟი, ასევე იმპერიალისტი პირი, ეს თეორიაც რელევანტურია, იმიტომ რომ რუსებს უმოვრასი უნი პანიაჩა, ჩემ პანიაჩი შონი ясно, დიახ, ისინი იმპერიალისტები არიან არსით და ევროპამ პირველ ყოვლისა, როგორც ჩანს, და მთლიანად დასავლეთმა ეს მადამოსული რუსეთი რასაკვირველია უნდა გააჩეროს. ოღონდ აქ ერთი პრობლემაა უკვე ხსენებული ტრამპი, რომელიც ამბივალენტური სამწუხაროდ არ არის. ერთი კვირის წინ, ორი კვირის წინ, სამი კვირის წინ შეგვეძლო გვეთქვა, რომ ტრამპი არის ამბივალენტური. ამ ტრამპზე მე გადავალ ორ წუთში, ახლა კი რატომ არის ეს ჩვენი ომიც და მე არ გულისხმობ მხოლოდ ქართულ ლეგიონს, არამედ არ გულისხმობ მხოლოდ იმ ბიჭებს, რომლებიც ახლა უკრაინაში არიან და არა მხოლოდ ქართული ლეგიონის შემადგენლობაში, არამედ გულისხმობს ქართულ საზოგადოებას, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ხვდებით, მიუხედავად იმისა, რომ კონვენციური ომი ახლა არ მიმდინარეობს იმპერია რუსეთსა და პატარა საქართველოს შორის, ჩვენ ვინც ასე ფიქრობს, ვინც დროშას აფრიალებს უკრაინისა ყოველ დღე თუ ხშირად, ვინც მიესალმება ვინც ღერის უკრაინის ჰიმნს ან უკრაინულად, ვინც მიესალმება უკრაინელებს, ვინც მხარს უჭერს უკვე ჩვენ ხვდებით ერთ რამეს, რომ ეს ჩვენი ომიც არის, იმიტომ რომ უკრაინის დამარცხების შემთხვევაში ისე შემოვა, ისედაც შემოსული ბიძინა ივანიშვილის მეოხებით და გამოისობით საქართველოში რუსეთი, როგორც დაგიპარებიაო, ასე რომ ამბობენ, ანუ შემოჯილი კიდება, წინააღმდეგობასაც რომ ვერ გავუწევთ იმხანად და მიტინგზეც კი ვერ გავალთ, მეთქი მიტინგი რა არის. ხო, შემოვაში ტანკით შემოსვლასაც გულისხმობ, მაგრამ ასევე რბილ შემოსვლასაც გულისხმობ, რასაკვირველია. ეხლა დაგვაღალატა თუ არა ტრამპმა ალბათ. ხო, ალბათ კი არა, დაგვაღალატა, მაგრამ მეორეს მხრივ, რაც არ უნდა დამხალატებელი იყოს მსოფლიო წამყვანი სახელმწიფოს ლიდერი ტრამპი, სიმართლე არის სიმართლე. სიმართლე კი არის ის, რომ პრეზიდენტი ზელენსკი არ უნდა წავიდეს არსად, იმიტომ რომ ომში მყოფი ქვეყნის ლიდერები არ ემიტიან და მათი გადარჩევა არ ხდება და შეერთებულ შტატებში მეორე მსოფლიო ომის დროს შეერთებული შტატები თვალსაჩინო მაგალითია ამის ეს ერთი. დიქტატორი და არანაირი დიქტატორი არ არის პრეზიდენტი ზელენსკი, იმიტომ არ არის დიქტატორი, რომ ის ომში მყოფი ქვეყნის ლიდერია, რომელსაც აქვს რასაკვირველია დემოკრატიის ის ხარიცხი ქვეყანაში, რა ხარიცხიც უნდა ჰქონდეს და ის იბრძვის რუსეთის წინააღმდეგ და ტრამპის მხრიდან ამის თქმა ზელენსკიზე ეს არის კოჭის გაგორება რუსეთისათვის, რაც არ უნდა მისმა მომხრეებმა რაც არ უნდა ელაპარაკონ, რომ ეს არის კომბინაციის ნაწილი, ოღონდ დღეს კი შემოიყვანოს მოლაპარაკებებში პუტინი და იქ დაადუღებს თუ იქ ჩაუტარებს გაკვეთილებს, რაც არ უნდა ამგვარი თეორია ისმოდეს, ეს მაინც არ იყოს სათქმელი და არასწორია და ასე შემდეგ და სიბრიხე ტრამპის შესწავლებზე აღარ გავაბაყრებ ყურადღებას. ოღონდ შეერთებულმა შტატებმა რომ შეწყვიტოს დახმარება უკრაინისა, აი ესეთი ცუდი ამბავი რომც მოხდეს, ბარემ ვიცოდით რომ უკრაინა წინააღმდეგობას მაინც არ შეწყვეტს და არ შეწყვეტს მათ შორის, იმიტომ რომ როგორც პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, მას უკრაინას აქვს საკუთარი იარაღის წარმოების 30% ავსებს ის ფრონტს საკუთარი იარაღით და მათ შორის რუსეთის სიღრმეში რუსეთის შეწუხების რუსეთის სტრატეგიული ობიექტების განადგურების შესაძლებლობა. თუ 70%-ს არ ვიცი, მაგრამ ბევრს შეავსებს ევროპა, საფრანგეთის ლიდერი ამბობს, რომ ჩვენ ვიქნებით ამის მოთავეებიო, ანუ მაკრონი, ახლა უკვე გერმანიაში ჩატარდა არჩევნები და იქ განცდილი იქნება ბატონი მერცი, ქრისტიან-დემოკრატი და სხვები და სხვები. თუ ევროპა იქნება ერთიანი, მე მესმის, რომ ევროპასაც თავისი პრობლემები აქვს, მაგრამ ისე არ მოხდება ყოველ შემთხვევაში, როგორც პუტინს ეს ჩაფიქრებული ქონდა იმ თავითვე, ანუ კიევში რუსეთის დროშა ვერ იფრიალებს, ვერასოდეს და განსაკუთრებით ამ კრიტიკულ 4 წელიწადს, ვიდრე ამგვარად სუსტი და ამგვარად რუსეთისთვის სასარგებლო გზავნილებიანი პრეზიდენტი ტრამპი არის თეთრ სახში, ეს კარგად უნდა გავიკვირდეთ. მე მესმის, რომ საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებამ აიღო უკვე საბოლოოდ პრორუსული რასაკვირველია ორიენტაცია პირველ ყოვლისა და
უბრალოდ ამბობს, რომ ტრამპის მომხრე ვართ ჩვენ, ტრამპის მომხრე კი ვართ, ანუ ანტიევროპული ორიენტაცია იყო, მაგრამ ამ თავით მე მინდა დავარწმუნო ივანიშვილი და მისი ბანდა პირდაპირ მნიშვნელობით, რომ ტრამპის გარკვეული ზეწოლების შემდეგ ტრამპის მესიჯებიც შიც გაჩნდება სხვა ნოტები, ტრამპი კორექციას განიცდის ის შეცვლის ერთგვარად, მაინც შეცვლის თქვა საკვირველია, უკვე ნათქვამს ვერ წაშლის, მაგრამ ერთგვარად შეცვლის როგორც მესიჯებს, ისე პოლიტიკას და უსამართლო მშვიდობას კი უკრაინაში არავინ დაამყარებს. აი უსამართლო მშვიდობა რომ არ დამყარდება, ამის საყრდენი არის პრეზიდენტი ზელენსკი, კიდევ ორი სიტყვა მასზე უნდა ვთქვათ, მან 2 დღის წინ თქვა შენ თუკუშინ, თქვა ამგვარი რამე რომ მე წავალო განა არ წავალო ოღონდ მაშინ, როდესაც უკრაინა მიიღებს უსაფრთხოების სრულ გარანტიას, გაგიკვირდებათ და პრეზიდენტი ზელენსკი არ გულისხმობს უკრაინას, ეს არაჩვეულებრივი ფოტოა, გენიალური ფოტოა, პრეზიდენტი ზელენსკი არ გულისხმობს უკრაინას სრულ საზღვრებში, ვეღარ გულისხმობს ამერკი ასე გეტყვით, იმიტომ რომ პრინციპში ალბათ მაინც უნდა შევეგუოთ იმას, რომ რუსეთი დროებით გასაკვირველია დაიპყრობს ამ შერჩება რომ რუსეთს ეს სამი რეგიონი, ანუ ხერსონი, ანუ უკაცრავად დონბასი და ყირიმი, ანუ დონეცკი, ლუხანსკი და ყირიმი, რაც შეეხება დანარჩენ ორს, აქ კიდევ არ ვიცი, აქ ურთულესი მოლაპარაკებები იქნება ზაპოროჟიესა და ხერსონზე, იმიტომ რომ ამ უკანასკნელის 50% აკონტროლებს უკრაინა, ხოლო პირველის ანუ ზაპოროჟიეს დაახლოებით 30% აკონტროლებს და გარდა ამისა კურსკს აკონტროლებს, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ამიტომ იქ ძალიან დიდი მოლაპარაკებები შედგება. საერთოდ მე მგონია, რომ ეს მოლაპარაკებები ჩაიშლება და ჩაიშლება პირველ ყოვლისა პრეზიდენტ ზელენსკის ძალიან პრინციპული პოზიციის გამო. თუმცა პრეზიდენტი ზელენსკი ამბობს, რომ მე თანახმავარ წავიდეო, ამით დავიწყე, ოღონდ უსაფრთხოების გარანტია მიეცით უკრაინასო და უსაფრთხოების გარანტია კი რასაკვირველია არის უკრაინის სრული უკრაინის გაწევრიანება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში და არა 94 წლის ბუდაპეშტის მემორანდუმის მსგავსი უსაფრთხოების, რომელიც დახია რუსეთმა უსაფრთხოების გარანტიების მისცემა, არამედ რეალური აქ არის ევროპის ჯარის შესვლაზეც უკრაინის ტერიტორიაზე საუბარი და ასე შემდეგ. თუ მიატოვებენ უკრაინას ამ თვალსა, ამ კუთხითაც, ამ მიმართებითაც, ამ თვალსაზრისითაც, უკრაინას ეყოფა ძალა, რომ იომოს ბოლომდე, მოდი ვიტყვი ასე, 28 წლამდეც კი და თუნდაც იომოს პარტიზანულად, იმ შემთხვევაშიც კი თუ უღლებრივ ყველა გამოტრამპდება, ტრამპაც უმპა დაემართება მერქი, ასე ვიტყვი, ევროპაშიც რაც წარმოუდგენელია, რასაკვირველია, არათუ ევროპას არ დაემართება გამოტრამპიზმებმა, არამედ შეერთებულ შტატებშიც კი დიდი ამბებია მოსალოდნელი ტრამპის ამ ძალიან ცუდი ვაღიაროთ, რაც უნდა კომბინაციას ააპირებდეს ის ამ ძალიან ცუდი გზავნილების და შესაბამისად სავარაუდოდ ცუდი პოლიტიკის გამო. ეხლა ეს უნდა გავიაზროთ ყველაფერი ეს უნდა გავისიგრძე, თქვათ საკუთარ თავზე ჩვენ სად ვართ ამ ყალბი შვიდობის, ვითომ დაშორიშორების ოღონდ ზეგ ომი რომ დაიწყება იმ ნარატივში ვრჩებით, ამ ამბავში ვართ, ხო? თავს ვიტყუებთ, რომ რუსეთი იმპერია არ არის, რომ არ დაგვესხმება თავს ხვალ ზეგ, არ ექნება სურვილი გაატაროს საკუთარი ინტერესები, არ მოსპობს ჩვენ სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობას, თავისუფლებას, თვითყოფადობას, ენას, კულტურას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ამაში ვართ, თუ პირიქით ვართ იმაში, რომ ჩვენ ამას ყველაფერს ხვდებით და შეძლებს დაგვარად რასაკვირველია უპირისპირდებით რუსეთს. თუ თუ პაპუაშვილდით, რასაკვირველია, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთი არ არის იმპერია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ გამოვწულუკიანდით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსეთი არ არის ჩვენი თავისუფლების მტერი, მაგრამ ჩვენ ვართ ჩვენ, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ უკრაინა არის გმირი და გმირი არის პრეზიდენტი ზელენსკი, რაც არ უნდა თქვას პრეზიდენტმა ტრამპმა, შეერთებული შტატების ახალმა ადმინისტრაციამ. ახლა ბოლო პასაჟები ეხება ისევ და ისევ 24 თებერვალს, რა მოხდა 24 თებერვალს და შეიჭრა რუსეთი უკრაინაში სთხოვდნენ და მოითხოვდნენ პრეზიდენტი ზელენსკისაგან კიევის დატოვებას, სთხოვდნენ და მოითხოვდნენ უკრაინის მთელი ხელისუფლებისაგან კიევის დატოვებას
და ამბობდნენ და პროგნოზირებდნენ, რომ კიევი დაეცემა 7 დღეში მაქსიმუმ. 365 დღე, 3ჯერ კიევი დგას და არა მხოლოდ კიევი და გმირი უკრაინელი ხალხი იცავს თავის ქვეყანას. ბევრს მობეზდა, ბევრს მოყირჭდა, ბევრი დაიხალა, ბევრს ეშინია. რა საკვირველია, როგორც საქართველოსთან ჩანს ესე საუკეთესო მდგომარეობაში საზოგადოება არა, ბევრი პრობლემა აქვთ, მაგრამ ეგზისტენციური გააზრება კი იქაც და აქაც დარწმუნებული ვარ, მომხდარია ერთისა და მთავარისა. რუსეთი არის მყერი სახელმწიფო, რომელსაც რაც მეც გაუგორებ, მით უფრო მეტად დაგაჯდება თავზე და შენ სახელმწიფოებრიობასაც ისე მიაუქმებს, როგორც დაგიბარებიათ, იმიტომ რომ მისთვის თავარია, რომ აღდგეს იმპერიულ საკუთარ საზღვრებში. ამიტომ გაუმარჯოს პრეზიდენტ ზელენსკის, გაუმარჯოს უკრაინას, გაუმარჯოს საქართველოს, ჩვენი ბრძოლა გრძელდება, მშვიდობიანი, გრძელდება პირველ ყოვლისა რუსეთის და ჩვენ სინამდვილეში კი რუსეთის აგენტის ბიზინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რომელიც რასაკვირველია ჩვენს დესუვერენიზაციას აკეთებს, ლამობს და ჩვენგან რუსეთის პროვინციის გაკეთება უნდა არ გაუვა. ნახვამდის.